და უკვე შეარჩიათ ნიჟარა თქვენი სამზარეულოსთვის. აუ, ორ ნიჟარას შორის ვარჩევ და ცოტა ისე ვარ, რომ ჯერ ვერ გადავწყვიტე. ანუ ეს გადაწყვეტილება მომწონს, მთლიანი ნიჟარა რო არის. და ანუ პრინციპში ანუ გაყოფილი არ მინდა, ორ განყოფილებიანი არ მინდა, მთლიანი მინდა, იმიტომ რომ ტრენდულიც არის და უფრო მოხერხებულია. და აი ესენი მომწონს ძალიან და მეორე ნიჟარაც ძალიან მომწონს. ის უფრო მომწონს, უბრალოდ შეიძლება მე არ მჭირდება ამ ხელა ნიჟარა და აი ამას შორის ვფიქრობ. ანუ ეს დიდია, მაგრამ ანუ ფაქტიურად ნიჟარასთან ერთად არის სამუშაო მატიდაც. ანუ აქ თავისუფლად შემიძლია ყველაფერი გავრეცხო, თან ვიმუშაო, თან მაგიდის ზედაპირს აღარ დავსვრი რა, ყველა სამუშაოს აქ ვატარებ და მოსავლელად უფრო მარტივია. ანუ სხვადასხვა შესაძლებლობა მაქვს, რომ კონტეინერები, თევზის დასაჭრელი, ხილის, პურის, ანუ გასარეცხებიც რო დავდო და აი ვერ გადამიწყვეტია რომელი ჯობია.